სიხარულისგან, კაცო, რას ამბობ? მანქანაზე კი არაა საქმე. ამდენ 1000 ადამიანში რომ მოიგებ ავტომობილს, ჩვენ წარმოიდგინე და მეორე კიდე ორი მანქანა გავათამაშეთ, ჩვენ ერთი ელექტრომობილი და მეორე X6. კი ბატონო. და მოიგო გადასარევმა ქალბატონმა და დაპატიჟებულები ვარ. კი, დღეს მოვა. რაც შეეხება ზიკერი. ზიკერი არის ელექტროავტომობილი, რომელიც ერთი დატანით გადის 620 კილომეტრს. სვეცკი მანქანა არის, მაგრამ ამასთან ვერ მივა. ხო, რა თქმა უნდა. აი ეს ნომერ პირველი ავტომობილია. ეს არის შემოსასვლელი. ეს არის ჩვენი ცენტრი და ვინც იცის ჩაქვი, აი ესეთი ცენტრი თურქეთშიც არ არის დღეს, ბათუმში რომელიც არის. რაც შეეხება ავტომობილის ბაზრობას, ჩვენ ძალიან მალე დავიწყებთ ამის გაკეთებას. მე კი შენ ძალიან კარგი გოგო ხარ, არ ჩემი ბიძაშვილი ხარ, არ ჩემი მამიდაშვილი ხარ, მაგრამ მეუღლე ჩემი ძმაკაცია, დავძმაკაცდით, აქ ახლოს ცხოვრობს და ორი შვილის დედაა და ბანკში ნამუშევარია და ბანკში ხეირი არ არის და ხეირი აქ იყო და მოვიდა.